ქართული ესტრადის ყველა თაობის მოსწავლე მინდა მოვითხოვოს ენაზე, მე ძალიან მიყვარს ეს ადამიანის კაპიტული და თქვენი აპლოდისმენტების ნახვით იგა ბერაძე შევეგებავ თუ შეიძლება სცენაზე იყო კამერონო იგა იმარო მიმართულა მოგესალმებით მიხარი არა დღეს მიიღეთ მონაწილეობას ჩვენი სამყარელი ითლის სონის არამოზე ყოფილი იყო ჩვენს გულით და უკეთესი იქნებოდა ბევრად მაგრამ როგორც ხმის მეთვანაცის შეამოგებს მას თქვენ კი ქალბატონებო დღეს რვა მარტია და გილოცავთ დღევანდელ დღეს და მოგიწვით ერთ წერილ მამას სიმღერას Thank you.